მაშემდეგ რაც ბიძინა ივანიშვილის და ვალების განულების პროგრამის წყალობით საქართველოს არჩეული პრეზიდენტი, ქართული ოცნების რჩეული და არც ერთ შემთხვევაში დამოუკიდებელი კანდიდატი, სამომე ზურაბიშვილი დამოუკიდებელი კანდიდატი არ ყოფილა არც საპრეზიდენტო და მინდა გითხრათ არც პარლამენტის მთაწმინდის მაჟორიტარობის არჩევისას, როცა მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა კვირიკაშვილმა ომახიანად გამოაცხადა, აქაოდა ოღონ სამომე ზურაბიშვილმა გაიმარჯვოს და მთაწმინდის უბანს როგორ გავეკარებით და მისთვის დაგვითმეაო. სხვადასხვა არხებზე და ჩვენთვის მნიშვნელოვან ანალიტიკურ მასალებში ამოიკითხავდით პრეზიდენტის ადმინისტრაციაში განხორციელებულ სხვადასხვა დანიშნებთან დაკავშირებით, რომელიც ქართული ოცნებისთვის დამახასიათებელ ნეპოტიზმის სერიოზულ ნიშნებს შეიცავს. ცხადია, ამ თემას და ვერ ჩვენ აულით გვერდს და ამ ყველაფრით არჩეული პრეზიდენტის გამოირჩეოდა და ეთყობა ამის გამო ხდება სხვადასხვა თანამდებობებზე სწორედ არა კონკურსის, არამედ გამარტივებული ან საერთოდ პირდაპირი წესით პრეზიდენტის ოჯახთან დაახლოებული ან ნათესაურ კავშირებში ყოფი პირების დანიშვნა. მოდი ესე დავსვათ საკითხი. აქვთ თუ არა პრეზიდენტის ნათესავებს სხვადასხვა თანამდებობებზე დანიშნის უფლება საკუთარი და შესაძლო გამორჩეული კომპეტენციის და პროფესიონალიზმის ფარგლებში? პასუხი არის ცალსახა და მარტივი. დიახ, აქვთ. აქვთ და ისინი აუცილებლად უნდა იყვნენ ზუსტად იმ დამსახურებისთვის, იმ სხვადასხვა პოზიციებზე, რაც მათი პროფესიონალი უნარებიდან მომდინარეობს და ეს ანაზღაურებაც უნდა იყოს ღირსეული. გარდა ერთი მცირე დეტალისა. როცა საქართველოს პრეზიდენტად არჩევისთვის სახეზე იყო იმგვარი რისკები, რომ პოლიტიკურ გუნდს დაგჭირდათ ყველაზე მძიმეწონოსანი PR მენეჯერის ჩამოყვანა, რომელიც ხათშორის აგრძელებს კონსულტაციებს და ასევე დაგჭირდათ ვალების განულების არნახული პოლიტიკური პროექტის განხორციელება. ეს ჩემი მოსაზრება, რომ მინიმუმ თავად პრეზიდენტმა უნდა შეიკავოს თავი ამგვარი დანიშნებისგან, რომ მის ხალის სალაპარაკოც არ გახადოს ელემენტარული ინტერესთა კონფლიქტი. ეს არ ეხება მხოლოდ ქალბატონ პრეზიდენტს, ეს ეხება ყველა საჯარო პირს, რომელთაც ხელეწიფებათ, რომ მინიმუმამდე დაიყვანონ ასეთი საუბრები. ხო და ვიდრე ვალების განულების პროექტზე გადავალთ და მის შეფასებებს გავაკეთეთ, ერთი საინტერესო დეტალი, რომელიც ჩვენი პარტნიორების GBC-ის ვებზე ამოვიკითხე BGO გრუპის გაყოფის შემდეგ, სხვაჩვენის ამაზე საქართველოს ბანკის ახალი გენ დირექტორიც არჩილ გაჩეჩილაძე წუხდა. მოკლედ, საქართველოს პრეზიდენტმა, როგორც ჩანს, ჯორჯიან კაპიტალის აქციონერობა არჩია. სალომე ზურაბიშვილის ახალი დეკლარაციის მიხედვით, მის მფლობელობაში უმსხვილესი საინვესტიციო ჰოლდინგის 35 აქციაა, თითო სპარსი ამჟამად 15 ფუნტამდეა. საბანკო საინვესტიციო ჰოლდინგის გაყოფამდე მას ასევე 35 აქცია ჰქონდა ერთობლივ კომპანიაში. სამომე ზურაბიშვილი თელიანიველის აქციონერის არის, მას მემკვიდრეობით 1212 აქცია აქვს მიღებული. სამომე ზურაბიშვილის აქტივებში ასევე ჩანს ადრევე დეკლარირებული ბინები პარიზში, თბილისში და ასევე ავტომობილი Hyundai, რომელიც ფორშტები 6 თუ 7 წლისაა, დიახ, 2012 წლის გამოშვებაა. საქართველოს პრეზიდენტს ბინის გაქირავებიდან გასულ წელს შემოსავალი ჰქონდა, ეს არის 29000 ევრო. დაგროვებითი პენსიიდან მან 19857 ევრო მიიღო. ბოლო ერთ წელიწადში ნანაზოგი საქართველოს ბანკში 50000 დოლარიდან 35000 დოლარამდე შემცირდა, თუმცა დეკლარაციაში გამოჩნდა Société Générale Paris-ში მიმდინარე ანგარიშში არსებული 71000 ევრო და ასევე კიდევ ერთი ანაბარი, რომელიც 8394 ევროს შეადგენს, ესეც უნდა იცოდნენ გადასახადის გადამხდელებმა. 2018 წლის დეკემბერში საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან დეფიციტურად 1,156 მილიონი ლარი დაიხარჯა. ეს იანვარ-ნოემბერში პროფიციტული ხარჯვა იყო 126 მილიონი ლარისა და შესაბამისად მთელი წლის დეფიციტის ტვირთი დეკემბერზე მოვიდა. 2018 წლის ბიუჯეტის წლიურმა დეფიციტმა 1,019 მილიონი ლარი შეადგინა. დეკემბრის 1,156-იანი დეფიციტი განაპირობა იმან, რომ მიმდინარე ხარჯებმა მიმდინარე შემოსავლებს 281 მილიონი ლარით გადააჭარბა. 774 მილიონი ლარი არაფინანსური აქტივების, ანუ საუბარია კაპიტალური პროექტების წმინდა დაფინანსება, ხოლო 102 მილიონი ლარი ფინანსური აქტივების წმინდა
დაფინანსებამ შეადგინა, დეფიციტი შემდეგნაირად დაფინანსდა 83 მილიონი სახელმწიფო საშინაო ვალის აღებით, 665 მილიონი ლარი კი სახელმწიფო საგარეო ვალის აღებით დააკომპენსირდა. ხოლო 409 მილიონი კი ბიუჯეტის ნაშზე არსებული თანხის გამოყენებით გადაიფარა. აი როგორ ახერხებს ლავირებას ამ სიტუაციაში ეროვნული ბანკი და ფინანსთა სამინისტრო BMG-ს მთავარ კითხვათაგანია. მოსაც მის მეშვეობებს მიმდინარე კვირაში აუცილებლად დაუსვამთ, მოემზადეთ ქალბატონებო და ბატონებო, ძირითადად ბატონებო სამწუხაროდ. სამწუხაროდ რატო? ქალბატონები ჭარბობენ თქვენთან და მათთანაც სათვარ ყოველთვის სასაუბროთ. მოკლედ ძალიან საინტერესო იქნება საუბარი ფინანსთა მინისტრთან, ანუ მაჭავარიანთან, რომელიც გარეგნულად ძალიან წააგავს ამერიკის ყოფილ ფინანსთა მინისტრს ჰენრი პოლსონს და მისი გეგმებით საკმაოდ საინტერესოა. მით უმეტეს, რომ მაჭავარიანი ბევრ საინტერესო ინიციატივასთან ერთად ასევე სხვადასხვა მიმართულებით ბლოკჩეინიზაციასაც ასახელებს. საინტერესო იყო ტრადიციულად გიორგი ქობულიას მოსაზრებებით. ამჯერზე იგი მივიწყებული ქართულ საზღვაო პერსპექტივებზეც საუბრობდა. კერძოდ იყო ასეთი საინტერესო გზავნილი, საკმაოდ შორსწასულია მოლაპარაკებები ჩვენი საკუთარი, ანუ საქართველოს ფლოტის შექმნასთან დაკავშირებით. ეს გიორგი ქობულიამ ზი ეკონომისტის მიერ ორგანიზებულ ფორუმზე მსოფლიო 2019 განაცხადა და ეს არ იყო ყველაფერი, რაზეც მინისტრმა ისაუბრა. გვაქვს საკმაოდ შორსწასული მოლაპარაკებები ჩვენი საკუთარი ფლოტის შექმნასთან დაკავშირებით. ჩვენ გეგმავთ მთელი რიგი საზღვაო სერვისების შექმნას. ეს ინფორმაცია კი ნამდვილად გამოადგება გიორგი ქობულიას, თამარ იოსელიანს და ეკონომიკის სამინისტროს სხვა მეშვეობებს. საერთო სურათის დასანახად რა ხდება რეალურად ამ ინდუსტრიაში. BMG-ის ინფორმაციით, Hyundai Deus საკონტროლო პაკეტის შეძენას გეგმავს, თუმცა საუბარია სრულად პაკეტზე, რომელიც სახელმწიფო საკუთრებაშია და ეს თემა გემჩენებელ ბიზნესს ეხება მხოლოდ და ცალსახად. შეგახსენებთ, რომ Daewoo Shipbuilding and Marine Engineering კომპანია არის სოფლიოში სიდიდით მეორე კომპანია ამ ინდუსტრიაში და ეს ბიზნეს ნასყიდობა კი ფაქტიურად ნიშნავს, რომ Daewoo გემჩენებელი ბიზნესის 20-წლიანი სახელმწიფო სუბსიდირების შემდეგ მისი სრული პრივატიზება ხდება. ისიც ფაქტია, რომ სამხრეთ კორეული Daewoo Heavy Industries Group, რომელიც სოფლიოში გემჩენებელი მოწინავე კომპანია, ფაქტიურად 20%-იანი წილი წარმოდგენილი სოფლიოში მისი უპირობო ლიდერი ხდება. ამასობაში კი მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი, რომელიც მათ შორის დაოსის ფორუმის ორგანიზატორიც არის, სხვათა შორის ღირს აღნიშნათ, რომ დაოსში გამორჩეულად მრავალფეროვანი შეხვედრები და კომუნიკაცია ჰქონდათ ბიზნესთან, საქართველოს მთავრობის, პრემიერ-მინისტრის და დელეგაციის სხვა წევრებს. კლაუს შვაბის დაფუძნებული მსოფლიო ეკონომიკური ფორუმმა გლობალური რისკების 2019 წლის ანგარიში გამოაქვეყნა და ანგარიში მსოფლიოს 140 ქვეყანაში 12000-მდე ბიზნეს სუბიექტის გამოკითხვის შედეგად შედგა და საქართველოში ბიზნესის კეთების მთავარ რისკებად მაინც დასახელდა. მოკლედ პირველი 58%-იანი პირველობით ეს არის ინტერესთა კონფლიქტი. 30%-ით რისკებს ხედავენ თავრობის მარცხში. უმუშევრობა არის მესამე პოზიციაზე, არასწორი ურბანული დაგეგმარება 27.5%, ენერგო ტარიფების შოკი, ფისკალური კრიზისი, უმართავი ინფლაცია, კიბერ თავდასხმები, ღრმა სოციალური არასტაბილურობა, რეგიონალური და გლობალური მთავრობების მარცხი 17.5%. მე მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ და აღნიშნო, 2018 წლის ანგარიში საქართველოში ბიზნესის კეთების მთავარ რისკად უმუშევრობა სახელდებოდა, მას ნომერ პირველ პრობლემად 52% ასახელებდა. წელს კი მთავარ რისკად უმუშევრობა ბიზნეს სუბიექტების 27.5%-ს მიაჩნია მხოლოდ. გლობალურად ბიზნესის კეთების მთავარ რისკად კი სწორედ უმუშევრობა მიიჩნევა, ანუ საქართველოსთან ყველა სხვა ქვეყანა ანგარიში ჯამში 30 რისკს აფასებს. ყველაზე უმნიშვნელო პრობლემად კი საქართველოში ინფექციური დაავადებების გავრცელებას, წყლის კრიზისს, მონაცემთა მოპარვას და კრიტიკული ინფორმაციული ინფრასტრუქტურის ჩამოშლას ასახელებენ.